არა მარტო მედია სივრცეზე, მთელ ქართულ დემოკრატიაზე ჩვენ სახელმწიფო რუბეზს ეს მეაყენებს ძალიან ძიმე დარტყმას, იმიტომ რომ ჩვენ უკვე გვაქვს ვითარება, როდესაც ერთი ადამიანი კონსტიტუციის ფარგლებს მიიღმა მყოფი ადამიანი, ჩარჩოს მიიღმა მყოფი ადამიანი აკონტროლებს პოლიტიკურ ინსტიტუტებს მთლიანად. და რუსთავი ორი იყო ბოლო ნაციონალური დონის მაუწყებელი, რომელიც სარედაქციო პოლიტიკასაც ის ვერ აკონტროლებდა, და რომელიც მიუხედავად იმ ძალიან საზიანო მავნებლური პოლიტიკას, რომელსაც ისედაც ვხედავთ ბოლო 5 წელია, მაინც იყო შემაკავებელი ამის, იმიტომ რომ პოპულარული არ ხარჯებს, სადაც ყველა პრობლემა შეიძლება იქნას განხილული, ეს ჩვენი საზოგადოების პირობებში არის შემაკავებელი ფაქტორი ივანიშვილის რეჟიმისთვის. ეხლა მას სამართლებრივად ეს ბარიერი მოიცილა და ჩვენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვართ, ჩვენში არ გულისხმობ რომელიმე პოლიტიკური პარტიას ან რომელიმე პოლიტიკური შეხედულებების მქონე ადამიანებს, არამედ მთლიან საზოგადოებას. მიუხედავად ამისა, მე დარწმუნებული ვარ და სწორედ ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში ქართული საზოგადოება ამას არ შეეგუება და ივანიშვილი ვერ შეინარჩუნებს ძალაუფლებას. ჩვენი ამოცანაა, ჩვენი პოლიტიკური პარტიის და ჩემი აზრით მთელი საზოგადოებისაც, რომ ეს ყველაფერი მოხდეს ქვეყნისთვის ზიანის მიყენების გარეშე. სამწუხაროდ ივანიშვილი თვითონ აყენებს ქვეყანას ზიანს და თვითონ აყენებს სარისკო გზაზე. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი სამოქალაქო პროტესტის გამოხატვით და პოლიტიკური წინააღმდეგობის გაწევით, რომ ეს ზიანი შევამცირებინოთ და საბოლოო ჯამში ის დემოკრატიული გზით ჩამოვაცილოთ ხელისუფლებას. შეიძლება არ დადგეს შედეგი მყისიერად, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქართული საზოგადოება ამას შეეგუა საბოლოო ჯამში ამ ვითარებას, რომელსაც ივანიშვილი ბჭყალებში გვთავაზობს ძალადობის გზით, არ მიიღებს ქართული საზოგადოება. მე ამაში ვარ დარწმუნებული. დიდი მადლობა. ყველა მხრივ არის ნეგატიური განვითარება. ანუ ეს არის გადაწყვეტილება, რომელმაც დემოკრატიას მიაყენა ფუნდამენტური საფრთხე, რომელიც შეიძლება წლები დაგვიჯდეს ჩვენ დემოკრატიული ინსტიტუტების შენებლობის პროცესში. ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც ხვალ აუცილებლად გადაიზრდება უფრო მეტ უფლებების შელახვაში. ესენი აუცილებლად მიადგებიან უფრო პატარა მედია გამოცემებს, მიადგებიან ბიზნესებს, მიადგებიან სხვა ერთეულებს, იმიტომ რომ რუსთავი ორის გაჩუმებით პრაქტიკულად მათ მოკლეს კრიტიკული მედია და კრიტიკული აზრი, მათ ეს უკვე ხელფეხს უხსნით, რომ გააკეთონ ის, რაც მათ მოესურვებათ. აჭიღება საერთაშორისო იმიჯს, ჩვენ ვნახეთ, რომ რამდენიმე საათის განმავლობაში, მარტო ამერიკის საელჩო კი არ გააკეთა, იყო რამდენიმე ევროპარლამენტარი ძალიან გავლენიანი. იყო ეუთოს მედიის საკითხებში უმაღლესი წარმომადგენელი, რომელმაც ძალიან კაცრი განცხადება გააკეთა. და ეს გაგრძელდება დღეს ხვალ. ეს არ არის მარტო განცხადებები, ეს არის ცვლილება დამოკიდებულებაში, რომელიც აუცილებლად იქონიებს ნეგატიურ შედეგს ჩვენ ქვეყანას. რეალურად გუშინ ივანიშვილმა ძალიან დიდი კითხვის ნიშანი დაუსვა ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას და სამწუხაროდ ეს შეასრულა უზენაესმა სასამართლომ და აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ამ ყველაფერს მომდევნო დღეების განმავლობაში აუცილებლად გაამართლებენ როგორც საპარლამენტო უმრავლესობის მორჩილი წევრები, ისე მთავრობის წევრები და მოიქცევიან სამართლის თამაშებში, რომ მათ დარწმუნებული. აი ეს ყველაფერი არის, რაც შეიძლება მალე შესასრულდეს, იმიტომ რომ ჩვენ მივეხანებით უფსკრულისკენ ამ ტემპებით. როდესაც ხდება არადემოკრატიული გადაწყვეტილება, არასამართლიანი გადაწყვეტილების მიღება, კანონების უხეში დარღვევით და მოსახლეობის თავზე გადახევით, მაშინ კონტროზომები ზუნებრივი არის არა ორდინალური. შესაბამისად, ის რომ ხალხი აქ მოვიდა, ამის იმაჩვენებელია, რომ ისინი ფიზიკურად აპირებენ დაიჯვან რუსთავი ორი, იმიტომ რომ თავისუფლების შეზღუდვა და თავისუფლების გაუქმება ვერანაირი სასამართლო გადაწყვეტილებით და ერთი ადამიანის მოთხოვნით ვერ მოხდება. აქედან გამომდინარე, ამას აუცილებლად მოყვება საზოგადოებრივი რეაქცია და ეს რეაქცია იქნება უმძიმესი ხელისუფლების, ისინი ძალიან მალე ნახავენ ამას. გასაკვირველია, ეს არის პირველ რიგში სექტორის თავისუფლების ძალიან სერიოზული შეზღუდვა, შეზღუდვის ცდელობა, რაც რეალურად აისახება ყველაფერზე. გუშინ რასაკვირველია, მთავარი აქცენტი იყო გადატანილი რუსთავი ორზე და სიტყვის თავისუფლებაზე, მაგრამ გუშინ ასევე დასრულდა იმედები, რომ არსებობს დამოუკიდებელი სასამართლო. ანუ გუშინ ერთ დღეში ფაქტობრივად ბიძინა ივანიშვილმა დარტყმა მიაყენა ქვეყნის უმნიშვნელოვანეს ორ ინსტიტუციას, ეს არის დამოუკიდებელი მედია და დამოუკიდებელი სასამართლო, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თუ მანამდე ცხოვრობდით სუსტი, მაგრამ მაინც დემოკრატიის პირობებში, განსაზღვრება ავტორიტარიზმის სხვა არაფერი არ არის, თუ არა ის, როდესაც ერთი პოლიტიკური ძალა, ერთი ადამიანი აკონტროლებს სრულად ყველა ინსტიტუტს, ყველა სახელმწიფო და არასახელმწიფო ინსტიტუტს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება რუსთავი ორს, პირველ რიგში ის იყო სტანდარტი იმისა, როდესაც არსებობდა ინფორმაცია, ამ ინფორმაციაზე უნდა რეაგირებდა სხვასაც, გახსოვთ თქვენ, როდესაც ბიძინა ივანიშვილი პირდაპირ პრეტენზია ჰქონდა სხვა ტელემაღაზიებთან, რო
რომ აი რუსთავი ორი რაღაცას ამბობს და სხვები რატო იმეორებთო. ეს არის ჩვეულებრივი, ეს საინფორმაციო სივრცე ამ საინფორმაციო სივრცეში, როდესაც რაღაცა არის, ამაზე უნდა ყველამ გააკეთოს რეაგირება. ამიტომ ამ ხრივ ძალიან შეიზღუდება, ასე ვთქვათ, ინფორმაცია. მეორე სერიოზული პრობლემა არის, როდესაც დარტყმას აყენებენ ამ ხელა მედია საშუალებას, ყველაზე რეიტინგულ, რომლის უკან დგას ძალიან სერიოზული საზოგადოებრივი ინტერესი, როდესაც მას უშუალოდ და აქტიურად იცავს არასამთავრობო ორგანიზაციები, პოლიტიკური პარტიები არის მობილიზებული და მიუხედავად ამისა მისი წაღება და დაქვემდებარება ვიღაცას შეუძლია. წარმოგიდგენია თუ არა რამდგომარეობა შეიძლება აღმოჩნდეს რომელიღაცა პატარა ასე ვთქვათ მედია საშუალებები და ვთქვათ ჟურნალისტები შეიძლება საერთოდ ვერც მიხვდნენ მათ ზურგს უკან ესეთი გარიგება ან შეიძლება ვთქვათ დაქვემდებარება მოხდეს ისე რომ საერთოდ ვერავინ ვერ გაიგოს და ჩვეულებრივად ადამიანის დემოკრატია საფრთხე ემუქრება ნიშნავს იმას რომ საფრთხე ემუქრება ნებისმიერ ასე ვთქვათ ინტერესთა ჯგუფის გამოხატვის თავისუფლებას და ქმედების თავისუფლებას. ჩვენ ეს ვთქვათ დემოკრატია არ არის რაღაც ლიტონის სიტყვა. გარდა ამისა მე შემიძლია ისიც გითხრათ რომ ამ ძიმე მდგომარეობა, როდესაც და შემაშფოთებელია ის ვითარება, როდესაც წარმოიდგინეთ ჩვენ ფაქტობრივად გუშინ წინ ხელი მოეწერა სავიზო რეჟიმს, ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი, ჩვენ აი ასე ვთქვათ მიუცურეთ თავისუფლების ასე ვთქვათ ნაპირამდე დავარტყით ხელი და ჩვენ თვითონ აღმოჩნდით ჭაობში, ხო? და ეხლა უბრუნდებით რაღაცა უკან. პირველ რიგში ეს არის აი ბიძინა ივანიშვილი არის ჩვეულებრივი თაღლითობა არის, როდესაც ვიღაცასთან ხელშეკრულებას მოაწერ, ვიღაცასთან ასე ვთქვათ გარკვეულ პირობებზე შეთანხმდები და შემდეგ უბრალოდ იწყებ ამის საწინააღმდეგო ქმედებას. ეს არის თაღლითობა, ჩვეულებრივი ვითარება, როგორც ის ქმნიდა საკუთარ ქონების იმპერიას. აქედან გამომდინარე პოლიტიკური სპექტრი და საზოგადოება ვერ დარჩება იგივენაირად. ჯერ კიდევ რუსთავიური მაუწყებლოს და საზოგადოება მაინც იმ რეჟიმში არის, რომ მათ მიეწოდებათ, ასე ვთქვათ, ჟანგბადი. ხა ჟანგბადის გადაკეტვა აისახება ყველას. ფაქტია, რომ ხელისუფლება რადიკალურად გავიდა იმ რეჟიმიდან, ასე ვქვია, სამართლებრივი რეჟიმი. ავტორიტარიზმი უკვე ნიშნავს სამართლებრივი ჩარჩოების დატოვებას და ჩვენ აი ესეთ პოლიტიკურ გარემოში ვიმყოფებით. ეს არ არის ნორმალური პოლიტიკური გარემო. ამის შესაბამისად მოგვიწევს გადაწყვეტა. თუ აქამდე ჩვენ ყველა შეგვიძლია გვეთქვა, რომ ქვეყანაში არის ხელისუფლება, რომელიც არ მოწონს, რომელიც დემოკრატიას ემუქრება საფრთხე და მაგრამ არსებობდა ტელევიზია, რომელიც კრიტიკით ქმნიდა იმ სივრცეს, სადაც დაცული იყო გარკვეულწილად ხელისუფლებას. ეს იყო ნორმალიზება, ეს იყო დაცულობა ხელისუფლებისთვის, რომ მას შეიძლება ნებისმიერ შემთხვევაში ეთქვა, რომ მას აკრიტიკებენ და არსებობს ესე ვთქვათ ეს დემოკრატიული სივრცე. მათ თავის თავსაც მოუხსნეს დაცვა ფაქტობრივად და ეს დაცვა რუსთავიორის მოხსნით მათ აღარ აქვთ. მათ აღარ არსებობს ის სივრცე, სადაც ეგენი ნორმალურად იგრძნობენ თავს. რუსთავიორი აკეთებდა ამას, ამის ნორმალიზებას აკეთებდა რუსთავიორი იმითი, რომ აკრიტიკებდა. ისინი ვერ ხვდებიან ჯერ იმ ზიანს, რომელიც საკუთარ თავს მიაყენეს. რუსთავიორი ფაქტობრივად წაიღო მთავრობამ მოახდინა ზემოქმედება სასამართლოზე, იმ სამ მოსამართლეზე, რომელსაც განსხვავებული აზრი ჰქონდა, მოუგონეს რაღაც ყაპრები, გაუგზავნეს წერილები თითქოს და სადღაც ან უკრაინიდან მოდიოდა, მე რაღაც დამონტაჟებული ჩანაწერები აჩვენეს თითქოს და ამ მოსამართლეებს ჰქონოდათ ან ნაციონალურ მოძრაობასთან, ან დაუშვათ სხვა პირებთან კავშირი. და როგორცაც გამოიყენეს აგრეთვე შანტაჟის სხვა ფორმები, ვინაიდან მხოლოდ აი ამ ასე ვთქვათ წერილების გადაცემით ამოდენა ადამიანები, თუმცა სამართლებრივი დიდი გამოსვლის ადამიანები არ შეშინდებიან ხოლმე. მასში გამოდის ან არიან უზნეოები, ან მოიჭიდეს და აიღეს ფული.
ან რაღაც შანტაჟის ქვეშ მოექცნენ, რომელმაც მიაღებინა სამარცხვინო გადაწყვეტილება, როდესაც სამი მოსამართლე საქმის სირთულის გამო ვერ ღებულობს გადაწყვეტილებას და შემდეგ გადასცემს დიდ პალატას და შემდეგ რამდენიმე საათში 9 ერთად ერთად იგივე გადაწყვეტილებას მიიღებს, როდესაც 80 ტომია 12 მაგით საკითხავს 80 დღე წარეყოფა, ეს იმას ნიშნავს, რომ მათზე მოხდა ძალიან ცუდი კრიმინალური ზეწოლა. გუშინდელი გადაწყვეტილება სასამართლო სისტემის, ეს იყო კიდევ ერთი ნაბიჯი, რომელმაც ხელი შეუწყო იმ მდობლობის გაღრმავებას, რაც არსებობს ჩვენ დასამწუხაროთ დღეს ჩვენს მოქალაქეებში სასამართლო სისტემის მიმართ. და ეს არის ძალიან ძიმე და ძალიან ცუდი. რატომა ვარ მე დღეს იცით აქ? იმიტომ რომ სამართლიანობას საწინააღმდეგო აზრს მე ახლა მახსოვს უფრო მეტი ალბათ თქვენთან შედარებით, რამდენი ხელისუფლება ებრძოდა და ამ ბრძოლაში ყველა ეს ხელისუფლება წინა ხელისუფლების ჩათვლით არის დამარცხებული და ეს ყოველთვის ასე იქნება. მე მინდა ვისურვო ის, რომ მთლიანად ჩვენი მოქალაქეები, საზოგადოება და განსაკუთრებით ჟურნალისტები ყოველთვის იბრძოდნენ და იცავდნენ საწინააღმდეგო აზრს, სიმართლეს, სამართლიანობას უნდა ვემსახურებოდეთ. მაშინ, როდესაც ეს ჩვენ გვეხება და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ეს ჩვენ არ გვეხება. განურჩევლად იმისა, მე მომწონს თუ არა ის, როგორც მოღვაწეობს რუსთავი ორი და განსაკუთრებით როგორც მოღვაწეობდა ის. ამისგან დამოუკიდებლად ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ბევრი არსებობდეს ისეთი ტელევიზია, რომელსაც ექნება ხელისუფლებისაგან განსხვავებული პოზიცია. და 21 საუკუნეში ამას ვერავინ ვერ შეუშლის ხელს. შეუძლებელი არის ამის წინააღმდეგ ბრძოლა. მართალია, ხელისუფლება ამას აცხადებს და ჩვენი სურვილი არის უყველასი, რომ ეს მართლაც ასე ყოფილიყო, მაგრამ მთელი ის წინა პერიოდი, რომელიც კი უძღო და გუშინდელ გადაწყვეტილებას, ჩვენ ამის საფუძველს არ გვაცლებს. ჩვენ ნამდვილად ვერ განვიხილოთ განყენებულად ამ საკითხს, როგორც მედიის მიმართ, მხოლოდ მედიის მიმართ განხორციელებულ ზეწოლას. ბიძინა ივანიშვილი იმ დღიდან, რაც არჩევნებით მშვიდობიანად გადააბარეს ხელისუფლება, აწარმოებს ამ ახალგაზრდა დემოკრატიის განადგურებას საქართველოში. მან დაიწყო თავიდან შეტევით პირდაპირ სწორედ მედიაზე და არასამთავრობო ორგანიზაციებზე, მაგრამ როდესაც მყარად დახვდა წინააღმდეგობა, შემდეგ ტაქტიკა შეცვალა და ამის ნელ-ნელა მოგუდვას შეუდგა. ამას ყველაფერს გეგმებს მას ჩემის ხმარწმენით ულაგებს ფსბ პუტინის მითითებით, რომ საქართველოში ნელ-ნელა მოხდეს ისეთი უკუსვლა, რომ წელი ამ ქვეყანამ ვეღარ წამოიღოს. ამიტომ ივანიშვილი ნელ-ნელა ახდენს მთელი ამ ქვეყნის პრივატიზაციას, წაიღო ბოტანიკური ბაღი, აშენებს პანორამას, წაიღო კზანტშინდისის გზაზე გაჩეხილი ხეებისგან გათავისუფლება სუფლებული მიწა, ყიდულობს მთლიანად ზღვის სანაპიროს, ეს პირადად თავისი ინტერესებიდან გამომდინარე. ამის პარალელურად შედის ისეთი ცვლილებები, ინსტიტუციების გრევა ხდება ისეთი, როგორც არის პრეზიდენტის ინსტიტუტი. უმრავლესობა მოიპოვა საკონსტიტუციო ძალდატანებითა და მოსყიდვით ჩატარებული არჩევნებით. დღეს ისინი ამზადებენ საკონსტიტუციო ცვლილებებს, დაიმორჩილა მთლიანად სასამართლო და სწორედ ამის ნიმუში იყო ნაზღაიძის ოჯახისათვის მილიონიანი კორუფციული გარიგებით დიდი ქონების გადაცემა პირდაპირ ქალაქის ბიუჯეტიდან და ბოლოს მიადგა ყველაზე ისეთ ინსტიტუციებს ავტორიტეტულს, როგორც არის საპატრიარქო და როგორც იყო რუსთავი ორი, როგორც მედია სივრცე ამ ქვეყანაში. ის არ გაჩერდება ამაზე. ეს არ არის მხოლოდ რუსთავი ორის მიმართ გამოტანილი განაჩენი. ეს განაჩენი ეგრეთ წოდებულმა უზენაესმა სასამართლომ, სადაც ტროიკის მაგივრად ზევიატკა მოქმედებდა, ჩაატარა სპეცოპერაცია. მისი გაგრძელება იქნება სხვა მედიების შევიწროება, არასამთავრობო სექტორის ნელ-ნელა დაშინება და სოროში შეძრენა, ბეჭდური მედიისა და შემდეგ უკვე ინტერნეტ სივრცის შეზღუდვა. ყველა ოჯახში შევა ეს სიბნელე. ყველა ოჯახში შევა რუსული მართვის წესი, სიღატაკე და სიბნელე, ამის ჯერ სულიერი გადატანითი მნიშვნელობით, ხოლო შემდეგ კი ფიზიკური სიბნელე, ვინაიდან ენერგოსისტემები არის სულიად კორუმპირებული კალაძის ხელში და ამის გაყიდვა დაიწყება ისევე, როგორც შევარდნაძის დროს იყო და ცალკე იყიდებოდა ეს ყველაფერი. ამიტომ ყველა ადამიანი ანი უნდა ელოდეს ძალიან ცუდ შედეგს, ყველა შეუმცირდება შემოსავლები. დღეს თუ არ დადგება ქართველი ხალხი და არ ეტყვის ამ ცინიკურ გამოწვევას არას, მაშინ
ჩვენ 2030 წლამდე კი არა 2050 წლამდე გვექნება ვარესი და ვარესი სიტუაცია და ამ დროისთვის უკვე ალბათ საქართველოს აღარ იარსებებს როგორც ქვეყანა, როგორც სახელმწიფო. და ეს იქნება მხოლოდ ეთნიკური ჯგუფი. ამიტომ დღეს ყველა ადამიანმა თავის მოქალაქეობრივი ვალი უნდა მოიხადოს და ერთბაშად ყველა უნდა დაფიქრდეს ამაზე და უთხრან არა ივანიშვილის უკვე არალეგიტიმურ მართლობას, ვინაიდან ლეგიტიმაციას კარგავს ის ხელისუფლება, რომელიც ახორციელებს ისეთ ნაბიჯებს, რომელიც მთლიანად ანგრევს სახელმწიფოებრიობას და ამას აკეთებს ივანიშვილის ხელისუფლება. დღეს თავისუფალი დემოკრატები ვიმყოფებით რუსთავიორთან, არა მხოლოდ იმიტომ, რომ გვინდა დავიცვათ რუსთავიორის და მათი ჟურნალისტების უფლება, რომ ძალიან თავისუფლად ვთქვათ, იმაუწყებლონ და გამოხატონ საკუთარი კრიტიკული პოზიცია, არამედ იმისთვის, რომ ჩვენ ხედავთ რეალურად რა ხდება დღეს საქართველოში. გუშინდელი გადაწყვეტილებით ვიძინა ივანიშვილმა და საქართველოს ხელისუფლებამ რეალურად სერიოზული ზიანი მიაყენა საქართველოს ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესში. ეს არ არის ემოციური განცხადება, ჩვენ ძალიან კარგად უნდა გავაცნობიეროთ, რასთან გვაქვს საქმე. გუშინ ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ მას არ უნდა ესმოდეს, რომ ესმოდეს კრიტიკული აზრი, ის სრულად აკონტროლებს მთლიანად სასამართლო სისტემას და ის აპირებს აი ესეთი დიქტატორული რეჟიმით მართოს ქვეყანა და რეალურად ევროატლანტიკური სივრცე ასეთი ქვეყნებისთვის მისაღებად მზად არასდროს არ იქნება. სწორედ ეს არის ის საფრთხე, რასაც ჩვენ ხედავთ ასეთი გადაწყვეტილების მიღებისას და მაგიტომ ვართ აქ, რომ ბოლომდე ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ჩვენ ქვეყანას ჰქონდეს დემოკრატიული განვითარების შესაძლებლობა და იმის შესაძლებლობა, რომ ერთხელ და სამუდამოდ ჩამოვიშოროთ უკან ეგრეთ წოდებული საბჭოთა მართლობის სტილი. ამ შემთხვევაში არამხოლოდ პოლიტიკური ძალების, არამედ ზოგადად საზოგადოების ყველა წარმომადგენლის გაერთიანება არის საჭირო, იმიტომ რომ სწორედ აი ამ დღისთვის ამზადებდა პოლიტიკურ სპექტრს ბიძინა ივანიშვილი. მან გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ რა ბოლო თვეების განმავლობაში არჩევნების შემდეგ სრულად დაეშალა და დაეკუცმაცებინა პოლიტიკური სპექტრი. ამიტომ არის ძალიან რთული ეხლა თუნდაც ისეთი მნიშვნელოვანი საკითხის გარშემო გაერთიანება, როგორიც არის რუსთავიორის დაცვა და სიტყვის თავისუფლების დაცვა, თუმცა დღევანდელმა დღემ და გუშინდელმა დღემ დაგვანახა, რომ ყველაფერი არ არის ჯერ დაკარგული და საქართველო არის მზად და საქართველოს ქართული პოლიტიკური პარტიები გვაქვს იმისი შინაგანი რესურსი, რომ ესეთი სახელმწიფოებრივი საკითხების გარშემო გავერთიანდეთ და ერთობლივად ვებრძოლოთ ამ ყველაფერს. პირველი, რატომ არ აქვს პრინციპი, ჩვენ გვქონდა ცნობილია თქვენ შეზე ფართო საზოგადოების, ვარ, იმიტომ რომ ქართული დემოკრატია მედარდება ჩემი და ჩვენი შვილების მომავალი, თქვენი თაობის მომავალი მედარდება და აქ ვარ და ვიქნები ბოლომდე. იქამდე ვიდრე ბოლომდე არ იქნება დაცული თითოეული რუსთაველის კანონიერ ინტერესები. რაც შეეხება უზენაესი სამართლის გადაწყვეტილება, პირდაპირ ვაფასებ მას როგორც კანონგარეშე სამართლების სივრციდან გასულ გადაწყვეტილებას. ის არის პირდაპირი შტურმი ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებასთან ერთად უკვე სასამართლოს, სამწუხაროდ უკვე დაბინძურებული და ბინძური ჩაქუჩის დარტყმით მიღებული ანტიდემოკრატიული, ანტიკონსტიტუციური და ანტისახალხო გადაწყვეტილება და დღეს დადგა სახალხო ეროვნული მოძრაობის დრო. ამაზე მე ვერაფერს ვეღარ გეტყვი, დღეს ყველაფერს გავაკეთებ, რომ ერთ-ერთი აქტიური მონაწილე ვიყოთ აი ამ დიდი ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის, რომელსაც ალტერნატივა დღეს არ აქვს. სხვა გამოსავალი ჩვენ რუსულმა ოცნებამ არ დაგვიტოვა. მნიშვნელოვანია, ქვეყანაში არსებობდეს კრიტიკულად განწყობილი ოპოზიციური თუნდაც არხი, სადაც განსხვავებული პოზიციის გაჟღერება ერთობა შესაძლებელი. დღეს ამას სასამართლოს გადაწყვეტილებით ფაქტია, რომ დაემუქრა საფრთხე, მოხდა სახელმწიფოს მხრიდან უხეში ჩარევა სასამართლოს საქმიანობაში და მე ვიცავ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება. აქ არა აქვს არსებითი მნიშვნელობა, ვის მოსწონს რუსთავიორი ან არ მოსწონს. ფაქტია, რომ ამ სარედაქციო პოლიტიკით რუსთავიორი უნდა არსებობდეს და ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ, რომ ეს ასე მოხდეს და რამე არ შეიცვალოს. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის და იმისთვის, თუ როგორ ქვეყანაში გვინდა ცხოვრება, ჩრდილო კორეაში თუ განვითარებულ დემოკრატიულ საქართველოში. ფაქტია, რომ საფრთხე ემუქრება მედია პლურალის, იმიტომ რომ ერთი კონკრეტული ადამიანი ცდილობს, რომ მოახდინოს მონოპოლიზაცია, იყიდა მედია საშუალებები და გააერთიანა და ფაქტია, რომ არჩება სივრცე, სადაც განსხვავებული პოზიცია იქნება დაფიქსირებული. ეს საფრთხე შეეხება, რა თქმა უნდა, მედიის მრავალფეროვნებას, გამოხატვის თავისუფლებას და თუნდაც ის, რომ ჩვენ ვიზა ლიბერალიზაცია მივიღეთ და ჩვენი
გზარო დასავლეთისკენ არის, ამასაც კი საფრთხე ემუქრება. ეს არის ფარული პოლიტიკა და გზა რუსეთისკენ სამწუხაროდ. მნიშვნელოვანია, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვერდზე გადავდოთ პოლიტიკური ინტერესები, რაღაც პირადი ინტერესები და გემოვნება, ამა თუ იმ იდეოლოგიური მიკუთვნილება და უნდა გავერთიანდეთ, უნდა მოხდეს კონსოლიდირება, იმიტომ რომ მოხდა მსგავსი შემთხვევები იყო მედიასთან თავდასხმები და ამის გამოცდილება ჩვენ გვაქვს, მაშინ ვერ მოხერხეთ საზოგადოების კონსოლიდირება, თუმცა დღეს ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ იგივე შეცდომა დაუშვათ და გავიმეოროთ. ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ მიუხედავად იმისა, ვის მოგწონს და ვის არ მოგწონს, გავერთიანდეთ და დავიცვათ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება და დღეს რუსთავი ორზეგ არის სწორედ დემოკრატიის წითელი ხაზი. უნდა იყოს სივრცე, სადაც სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს შეეძლებათ გამოსვლა. აქ აქვთ ხოლმე პრეტენზიები ჩვენს ოპონენტებს, რომ ეს კონკრეტული პოლიტიკური პარტიებისთვის განკუთვნილი ტელეარქია, თუმცა ეს არაძლევს იმის უფლებას, ხელისუფლებას, რომ დახუროს. ეს არის დიქტატურა და ჩვენ არ გვინდა დიქტატურაში და ჩრდილო კორეაში ცხოვრება. უნდა იყოს დემოკრატიულ საზოგადოებაში არხი, სადაც თუნდაც კონკრეტულ პოლიტიკოსებს და კონკრეტულ პარტიებს ექნებათ საშუალება, იმიტომ რომ არსებობენ სხვა არხები, სადაც სამთავრობო პარტიებს და კოალიციაში შემავალ პარტიებს აქვთ საშუალება, რომ გადააფიქსიროთ თავიანთი პოზიცია. ამიტომ ეს არგუმენტი, რომ იმიტომ რომ კონკრეტულ პარტიებს ამორგებული, აბსოლუტურად მიუღებელია დემოკრატიულ ქვეყანაში. მიუხედავად იმისა, რომ მოწონს სამთავრობას თუ არ მოწონს, უნდა იყოს ოპოზიციურად განწყობილი არხი. რატომ ვარ აქ? იმიტომ რომ მე ვარ ერთ-ერთი მონაწილე იმ საკოორდინაციო საბჭოსი და შესაბამისად ჩვენ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ რაღაცნაირად დავიცვათ სიტყვის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება, მედია პლურალიზმი საქართველოში. ჩემი საზრით ეს გახლავთ ხოლმე დასაწყისი, ჩემი საზრით ეს არის პირველი ნაბიჯი ხელისუფლების მხრიდან, ასეთი მძიმე ნაბიჯი შეტევა მედიაზე. ეს ესე არ დამთავრდება, თუ ეს გაუა ხელისუფლებას აუცილებლად შეეცდებიან სხვა ესეთი თავისუფალი მედიაც რაღაცნაირად ქვეშ მოიქციონ. სამწუხარო საპროცესები გველოდება ჩემს ასე, თუ არ იქნება საზოგადოების აქტივობა. ჯერჯერობით იმედი მაქვს იმისა, რომ საზოგადოება რაღაცნაირად თავის თავში ძალას იპოვის, რომ წინ დაუდგეს, აღუდგეს ხელისუფლების ასეთ ძალადობას. ну ჯერჯერობით კიდევ დარჩენილია რაღაც გარკვეული ნაბიჯების გადადგმა შეიძლება ყოველთვის ამ კუთხით კანონიერების თვალსაზრისით. ეს არის საკონსტიტუციო სასამართლო, ეს არის სტრასბურგის სასამართლო. ნახოთ იქ რა მიიღებენ თუ არა საერთოდ განხილვაში ამ საქმეს და როგორი იქნება შემდგომ დასკვნები. მე მაინც მგონია რომ სრულიად ღია უსამართლობა, რაც რამდენადაც მე ვიცი ეს მასალები, ხო სრულად ღია უსამართლობა სტრასბურგში ეს უყურადღებო დარდარჩება და აუცილებლად რუსთაველის ძველი მფლობელების მიმართ მიიღებენ დადებით გადაწყვეტილებას. ეს რაც შეეხება ესეთი კანონიერ გზებს, დანარჩენი უკვე საზოგადოების ხელშია. მე მინდა გითხრათ, რომ ესეც კანონის ფარგლებში რა თქმა უნდა, მაგრამ მაქსიმალური აქტიობა, მაქსიმალური ჩართულობა ამ პროცესებში, ხალხის მასა ცოტა სხვანაირად ახდენს ხოლმე ზემოქმედებას ხელისუფლებაზე. ერთია, როდესაც ყველაფრის ნებას გაძლევენ და მეორე, როდესაც გეკითხებიან ჩემო მეგობარო, ამაზე შეიძლება ჩვენ პასუხი მოკითხოთ და ეს ხელისუფლება სამუდამოდ არ არის მოსული. აუცილებლად სხვა ხელისუფლება მოვა შემდგომში და ის ხელისუფლება ალბათ კითხვებს დასვავს. ამიტომ დღევანდელი ხელისუფალნი უნდა გაუფრთხილდნენ საკუთარ თავებს ჩემი საზრით. მე ვთვლი, რომ ეს აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე საზოგადოების ხელშია. საზოგადოებას თუ სჭირდება რუსთავი, რომ თომას უნდა რაღაცა განსხვავებული ტელევიზია და არ უნდა რაღაც ნიველირებული ერთი და იგივე მასა ტონზე მოსაუბრე თავები ტელევიზორში, ნუ ალბათ ისინი გამოვლენ და დაგვეხმარებიან და გვერდზე დაგვიდგებიან და თუ საზოგადოებას ეს არ სჭირდება, რა თქმა უნდა აქტივობაც არ იქნება. დამთავრებული არაფერი არ არის. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეხლა იწყება ყველაფერი. ხელისუფლებაც ეხლა იწყებს მასიურ შეტევას საზოგადოებაზე, იმ დემოკრატიულ ფასეულობებზე, რაც გვაქვს. მე ესე ვიტყოდი, რომ გუშინ მოხდა რამოდენიმე დემოკრატიული ღირებულების ერთად განადგურება. ეს არის არამარტო სიტყვის თავისუფლება და მედია პლურალიზმი, არამედ ეს არის სასამართლოს აი სრული დაცემა და თავისუფალი სასამართლოს აღარ ყოფნა საქართველოში და მესამე ეს არის კერძო საკუთრების ხელშეუხებლობის გაუქმება. რაღა დაგვრჩა მე? არჩევნები უკვე 2012-ში წაგვართვეს. 2012-ში არა ვიტყვი. არჩევნები წაგვართვეს 2016 წელს, როდესაც იყო გაუმჭვირვალე მართლა და ძალიან ძალადობრივი
არჩევნები. Ну, нахოთ რა იქნება მომავალში, ჩემი საზრით, არავითარი უფლება არ აქვს იმისა, რომ დემოკრატიული ფასეულობები აი ესე მივაგდოთ, იმიტომ რომ ეს არის სისხლით მოპოვებული მონაპოვარი, მართლა სისხლით მოპოვებული და ამის ესე უგულებელ ყოფა და მიგდება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. იმედი მაქვს, რომ საზოგადოება გამომხიზდება რაღაც. ფიქრობ, რომ უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება არის სრულიად უკანონო და კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ამ დავას არაფერი აქვს კავშირი სამართალთან და იურისპრუდენციასთან, არამედ ეს არის მხოლოდ პოლიტიკური შინაარსის მქონე დავა. უზენაესი სასამართლოს დიდი პალატა დაკომპლექტდა 27 თებერვალს. პირველი სხდომა ჩაინიშნა 2 მარტს და პირველივე სხდომაზე მხოლოდ რამდენიმე საათში მრავალტომიანი საქმეზე მათ მიიღეს გადაწყვეტილება ერთ დღეში, რამდენიმე საათში ერთხმად. შეუძლებელია ფიზიკურად შეუძლებელია ადამიანის რესურსებისთვის ზოგადად რომ ამგვარი მოცულობის საქმე განიხილო ერთ დღეში და მიიღო გადაწყვეტილება, თანაც ერთხმად ისე რომ ამდენ მოსამართლეს ერთი განსხვავებული აზრიც არ ქონდეს. ეს ყველაფერი მიუთითებს იმას, რომ ეს იყო ნამდვილად უბრალოდ სპექტაკლი უზენაესი სასამართლოში სამწუხაროდ ორკესტრირებულია სრულიად სასამართლო ხელისუფლება და ზოგადად ხელისუფლება და კიბერხალვაში ერთმანეთთან. აქედან გამომდინარე, რომ ფიქრობთ, რომ გადაწყვეტილება არის უკანონო. ჩვენ უკვე მიმართეთ გარკვეულ ღონისძიებებს ჩვენი სამართლებრივი ინტერესების დასაცავად. ჩვენ მიმართეთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს დღეს. მოვითხოვეთ დროებითი ღონისძიების გამოყენება სარჩელის უზრუნველყოფის სახით. კერძოდ მოვითხოვეთ უზენაესი სასამართლოს 2 მარტის ამ უკანონო გადაწყვეტილების დროებით შეჩერება იმ მომენტამდე, სანამ სტრასბურგის სასამართლო არსებითად არ განიხილავს ჩვენს საქმეს. სტრასბურგის სასამართლოს ამგვარი გადაწყვეტილება, ანუ სარჩელის უზრუნველყოფის ღონისძიება სიტყვის თავისუფლებასთან დაკავშირებით არასდროს გამოუყენებია და ძალიან იშვიათად იყენებს და ძალიან განსაკუთრებულ შემთხვევებში, როდესაც მაგათად ადამიანის სიცოცხლეს ემუქრება რეალური საფრთხე, ამის ჯანმრთელობას, ან როდესაც ადამიანი შეიძლება იყოს ძალადობის მსხვერპლი. ამიტომ ვინაიდან ეს ძალიან განსაკუთრებული სამართლებრივი მექანიზმია და არასდროს გამოყენებულა სიტყვის თავისუფლებასთან დაკავშირებით, ფიქრობთ, რომ შანსები არ არის დიდი, ანუ ძალიან მწირია, თუმცა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მაინც გამოგვეყენებინა ისბერკეტი, რაც შეიძლება და ყოფილიყო გამოყენებული მაქსიმალურად და ამიტომ მივმართეთ სტრასბურგის სასამართლოს.